კაი გამარჯობა. მე გიორგი ლიპარიშვილი ვარ, იგივე ლიპარა მოსწავლებელი და დღეს ლიპარასკეობა, ლიპარას გადაცემის დღე და ეს გადაცემა YouTube და TikTok-ის გვერდებისთვის ორი დღით ადრე პარასკევამდე ჩავწერე გელზენკირხენში, სადაც თამაშია საქართველოს და პორტუგალიის, ცოტა გამოვერიდე ფან კლუბების ზონას და მინდა რომ ერთი ციგნი გაგაცნოთ, რომელიც უბრალოდ გერმანიას უკავშირდება. მანამდე ჩვენს ნაკრებს, რა თქმა უნდა, გამარჯვებას უსურვებ და დიდ ზეიმს და დღეს ასწავლოს საქართველოს და მინდა რომ ერთი ციგნი გაგაცნოთ, რომელსაც ქვია მაწანწარა. ეს არის Soft Eject-ის ქართული ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და მაგარი ჯგუფის 90-იან წლებში და მერე შექმნილი 4 ავტორის, 4 გუნდის 4 წევრის მიერ შექმნილი ციგნი. გია ქარჩხაძე, ირაკლი ჭელიშვილი, ვახო ბაბუნაშვილი და ნოდარ მანჩხაშვილი არიან ამ ციგნის ავტორები და ეს ფაქტობრივად ერთგვარი დღიურია, როგორ წავიდნენ, როგორ გაარღვიეს პირველი საზღვრები ევროპისკენ, მიმავალი ფანჯარა როგორ შეაღეს, როგორ დახვდათ ევროპა, როგორი ფათერაკები გადახდათ თავს და როგორ დარდობდნენ, ენატრებოდათ ოჯახი და როგორ მიიწევდნენ წინ, ან როგორ ცდილობდნენ დანებებოდნენ თუ არ დანებებოდნენ თავიანთ პრობლემებს. მე პატარა ნაწილს საკითხავთ, ჩვენ თქვენ შეგიძლიათ მე რო კითხვა გააგრძელოთ. ქარჩხაძის გამომცემლობის ციგნია და თან დისკიც მოყვება Soft Eject-ის სიმღერების და შეგიძლიათ ორმაგად ისიამოვნოთ დღიურითაც და მერე ცალკე სიმღერებით. მოდი კითხვა დავიწყოთ. მაწანწალა, Soft Eject-ი ეძღვნება პლასმანების ოჯახს, რომელიც მრავალი წლის მანძილზე უდრტინველად უწევდა მასპინძლობას მაწანწალას, სახელად Soft Eject. ამ უკანასკნელს კი ახლა მიეცა ჭეშმარიტი მადლიერების გამოხატვის საშუალება. გია. ანუ გია იწყებს თხრობას. ერთხელ ალბათ 13-14 წლის ვიქნებოდი, მე და ჩემი მშობლები სადღაც მივდიოდით. მანქანაში ვისხედით, შემოდგომის თბილი საღამო იყო. ბინდდებოდა ჯერ კიდევ ჩაუმქრალ ცის ნათებას ახლა დანთებული ლამპიონების ჩუქი და წინ მიმავალი მანქანების წითელი ფარები ერწმოდა. არ ვიცი რატო, მაგრამ საოცარ კომფორტში ვიგრძენი თავი. თითქოს დროს თავისი განუწყვეტელი მოძრაობა შეეჩერებინა. გარინდებულიყო და უსასრულო აზმყოდ ქცეულიყო. არც ის ვიცი იმაზე, რაც მაშინ თქვი. მანო მიფიქრია თუ არა, ყოველ შემთხვევაში არ მახსოვს. ასეთ აზრს გაეულო ჩემს გონებაში, მაგრამ უეცრად ჩემს მიუბრუნდი და უთხარი. იცით რა მინდა? აი ასე, მანქანით ვიარო ჩემს მეგობრებთან ერთად, ინსტრუმენტები გვეწყოს, ქალაქიდან ქალაქში დავდიოდეთ და ვუკრავდეთ. მამა ჩემა ისეთი მზერით გამომხედა, როგორთაც იცოდა ხოლმე, როცა ჩემს მორი გამოხდომას დააფიქსირებდა. ერთხანს ინტერესით მოაკვირდებოდა, მერე შვიდად მითხრა, მერე აორგანიზე. 1992 წლის ზაფხულია. საქართველოს ენითაუწერელ ქაოსშია. დაპირისპირებული ხალხი, ნაუმარი თბილისი, ურთიერთ გამომრიცხავი ემოციები. ჯერ იმის გააზრებაც ვერ მოგვისრია, რომ არათუ 70-წლიანი კომუნისტური რეჟიმი დასრულდა, არამედ რუსეთის კოლონიად ყოფნას 2 საუკუნეს მორჩა, დამთავრდა. რამდენიმე წლის წინ ამის წარმოდგენა შეუძლებელი იყო. არა და ახლა უკვე ერთი სამოქალაქო ომი გადატანილი გვაქვს, ერთი ხელისუფლება დამხობილია საქართველოში, რამდენიმე თვიანი კრიმინალურ სამხედრო მართველობა დასრულებულია. მაგრამ ნაცვლად რაიმე უკეთესობისა, საქართველოს მართველი ყოფილი კომუნისტი ლიდერი მოსკოვიდან ჩამოყავს. სწორედ იმ ხალხს გუში რომ ლამის დისიდენტებად იწოდებოდნენ. სრული აბსურდი და აურზაურია. და მიუხედავად ამისა და ყველაფერ ამასთან ერთად ყოველ მხრიდან განახლების ქარები ქრის. სიო, წესით უნდა მეთქვა, მაგრამ რა სიო, ლამის ქარიშხალი, იმედისა და იმედგაცრუებების, სასოწარკვეთისა და აღმოფრენის, სიმახინჯისა და მშვენიერების, ქარბორბალა, უთავბოლო და უმიზნო, ბოთლიდან ამოშვერილი ჯინი, რომელიც არავინ ისეც კიდევ როდის და რას ჩაიდენს. სოფთები ქვეყნიდან გავრობი ვართ. მთელი წელია შინაგანად ვემზადებით, რომ დასავლეთში უნდა წავიდეთ, გავიპაროთ, გავიქცეთ, გავძვრეთ, რადას არ უნდა დაგვიჯდეს, ნებისმიერ საშუალებას ვიყენებთ, რომ ჩვენს წასვლას რაიმე მიზეზი მოვნახოთ, რაიმე ჩარჩოში მოვაქციოთ, რომ თლად გიჟის აქციელს არ გავდეს. გადაწყვეტილი გვაქვს, ზაფხულში წავიდეთ, რადგან თავის გატანა თუნდაც რომ ქუჩაში მოგვიწიოს ღამის გათევა, ზაფხულში ბევრად იოლია. საკუთარი თავის იმედი გვაქვს, სიმღერით კარგად მღერით, რაღაც ჩანაწერებიც გვაქვს, დასავლეთი თვალით არ გვინახავს. არც ერთს და ეს დაუკებელი წყურულის რაღაც დიდის, რაღაც ნამდვილის იმ ზომით გვაწვება, რომ ან ნაბიჯი უნდა გადაგვედგა, ან დაიხრჩობი. გერმანია იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც დამოუკიდებელ საქართველოში საელჩო გახსნა, ხოლო ჩვენი ვიზები პირველ ასეულში მოხვდა. ვიზები რატომ მოგვცეს, ან მოწვევა საიდან მივიღეთ, არ არის საინტერესო. ამაზე მარადიული პასუხი არსებობს, ეს ხომ საქართველოა. მაგრამ საინტერესო ისაა, რომ რეალურად გერმანიაში არ მივდიოდით.
გეზი შვეიცარიისაკენ გვეჭირა. გერმანიაში უბრალოდ უნდა ჩაგვევლო. რათა იქ რამდენიმე ქალაქში ქუჩა-ქუჩა დაგვეკრა, ფული გაგვეკეთებინა და ასე ერთგვარად წელმოდგმული ჩავსულიყავი შვეიცარიაში ნაცნობებთან, ქალაქ ლოზანაში, სადაც ვიმედოვნებდით, რომ რომელიღაც ფესტივალზე დავუკრავდით. იმ დროს უცხოეთში მხოლოდ მოსკოვის გავლით უმოხდებოდი და აი 400 დასულმა ადამიანმა ჩავალაკეთ ჩანთები, ინსტრუმენტები, ავიღეთ ცოტა-ცოტა ფული, ავიღეთ მოსკოვის ბილეთები, დავემშვიდობეთ საკმაოზე მეტად გაოგნებულ მეგობრებს და ოჯახის წევრებს. ორ ჩვენგანს ამ დროს ცოლი და შვილი ყავს და წავედით სადღაც. მოსკოვში არც მანამდე არც მას მერე არ ყოფილვარ და იმედი მაქვს არც აღარასდროს მოხვდები და არც მაქვს რაიმე მოსაყოლი. ერთადერთი ისაა, რომ ჩვენს მეგობართან მოგვიხდა რამდენიმე ღამის გათევა, სანამ გერმანიაში მიმავალი მატარებლის ბილეთებს ავიღებდით. ავიღეთ მხოლოდ ერთი მიმართულების გზა ბერლინამდე. დანარჩენი ფული, რაც დაგვრჩა, გადავახურდავეთ, რამაც შეადგინა მაშინდელი 120 გერმანული მარკა. ჩავცხედით მატარებელში და ზუსტად პეჩოს 24-ის დაბადების დღეზე გადავკვეთეთ ყოფილი საბჭოთა საზღვარი. პოლონეთის გავლით მიემგზავრებით გერმანიაში, ნამდვილ დასავლეთში, სადაც ჩვენი ადგილია და სადაც ყველაფერი კარგად იქნება. მოდი აქ შევწყვიტოთ კითხვა და თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ ამ წიგნის საკითხვა და თქვენ თვითონ მიხვდებით, იქნება თუ არა კარგად ყველაფერი გერმანიაში. მაწამწავა Soft Egypt-ის შექმნილი წიგნი, რომელსაც ტექსტებიც კი მოყვება სიმღერის რამდენიმე გვერდზე. ზოგიერთი სიმღერის ტექსტი შეგიძლიათ აღმოაჩინოთ და ინგლისურად დედანში შექმნილი ნახოთ, როგორ იწერებოდა და ამ სიმღერების მიხედვით არის თითქოს ეს დღიურის ნაკარნახები. სულ ეს იყო, რაც დღეს მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა. Soft Egypt-ის მოსმენთა შეგიძლიათ ისიამოვნოთ და გახსოვდეთ, რომ ადამიანები ცოტათი მაწანწალები ვართ და საკუთარი თავი საპონელად დავწანწალებთ. მეც გისურვებთ, რომ თქვენი თავი მალე იპოვოთ და ბედნიერები იპოვოთ საკუთარი თავები და ბედნიერები ვიყოთ ცხოვრების გზაზე. დიდი მადლობა, საქართველოს ისევ გამარჯვებას უსურვებ და მომავალ ლიპარასკეობას შევხვდებით. აბა, ბედნიერად შეხვედრამდე.